ორასლარიანი დახმარება მთაში 150 ლარიანი კი ბარში მცხოვრები ოჯახებისთვის, რომლებსაც 1 ივნისის შემდეგ მესამე შვილი შეეძინებათ. ასე გეგმავს მთავრობა დემოგრაფიული მდგომარეობის გაუმჯობესებას. ინიციატივა პრემიერ-მინისტრს ეკუთვნის. უკვე შეიქმნა სამთავრობო კომისიაც, რომელიც პირველ ეტაპზე სახელმწიფო დახმარებას რაჭა-ლეჩხუმში, ქვემო სვანეთში, სამეგრელო ზემო სვანეთში, კახეთში, მცხეთა-მთიანეთსა და იმერეთში დაბადებულ ყოველ მესამე ბავშვზე გასცემს. Და შევაჩეროთ ჩვენ კლება და შემდგომ უნდა ველოდოთ მატებას, ანუ შობადობის გაზდას. საერთოდ დემოგრაფიული პრობლემები აისახება ხოლმე გვიან და ვფიქრობ, რომ შედეგიც 2-3 დღეში არ შეიძლება იყოს, მაგრამ ჩვენ თუ არასოდეს დავიწყებთ, შედეგი არასოდეს არ იქნება. ჯანდაცვის სამინისტროში ამბობენ, რომ მესამე ბავშვზე ფულადი დახმარება უფასო მშობიარობასთან ერთად სახელმწიფო სტრატეგიის ნაწილია და მსგავსი შეღავათები შობადობას საგრძნობლად გაზრდის. ეს არის სახელმწიფო სტრატეგია, რომელიც მოიცავს რამოდენიმე ათეულ მიმართულებას და, როგორც მოგახსენეთ, ერთ-ერთი მათგანი არის სწორედ მრავალშვილიანობის, ასე ვთქვათ, მოტივაციის გაზრდა. თავისთავად მოდელის შერჩევა მოხდა, რა თქმა უნდა, ადგილობრივი ქვეყნის დემოგრაფიული სიტუაციიდან გამომდინარე და საერთაშორისო გამოცდილების გაზიარებით. სამთავრობო ინიციატივას არ იწონებენ დემოგრაფიის ინსტიტუტში. ავთანდილ სულაბერიძე ფულადი დახმარების რეგიონების მიხედვით დაწესებას არასწორად მიიჩნევს. ფიქრობს, რომ შედეგს ვერც მხოლოდ მესამე ბავშვზე მიღებული დახმარება გამოიღებს. დემოგრაფი მთავრობას ურჩევს პრობლემის მოგვარებაზე სპეციალისტებთან ერთად იზრუნოს. Ministrების დონეზე კი არ უნდა დაკომპლექტდეს, არამედ უნდა დაკავდეს სპეციალისტების დონეზე. Და იგივე ეს ფონდი, რომელიც შექმნილია და დემოგრაფებს არაფერს ეკითხება და რაღაც სურვილების დონეზე წვითავს, ცოტა უცნაურია. მე მიმაჩნია, რომ უნდა იყოს დიფერენცირებული, აი როგორც 150-150, შევამჩნიოთ ბატონო. Თავშოთ 100 ლარი მიცეთ მესამე და შემდგომ ბავშვზე, 60 ლარი მიცეთ მეორეზე და 40 ლარი პირველ ბავშვზე. ეს უფრო გაამართლებს. ოფიციალური სტატისტიკით ყველაზე დაბალი შობადობა ონის, ყაზბეგის, ლენტეხის, ახალგორის და თიანეთის რაიონებშია. სამი წლის განმავლობაში ონის რაიონში სულ 187 ბავშვი დაიბადა, ყაზბეგში კი 208. გაერო 2050 წლისთვის საქართველოს მოსახლეობის 28% შემცირებას ვარაუდობს. შეცვლის თუ არა პროგნოზს ახალი სამთავრობო ინიციატივა დრო გვიჩვენებს.